სასმელი, წყლის და უგზოობის პრობლემა პატარა ლილოს დასახლებაში უკვე წლებია მოსახლეობა შველას ითხოვს, თუმცა უშედეგოდ. არც თბილისის მერია და არც ადგილობრივი გამგეობა შექმნილ მდგომარეობაზე პასუხისმგებლობას არ იღებს. ადგილობრივები ამბობენ, რომ გაუსაძლის პირობებში უწევთ ცხოვრება. თუ კი ონკანში წყალი წამოვიდა, დასალევად უარგისია. გზა კი თითქმის გაუვალი. სანიაურის დროს გააფუჭეს მთელი კანალის სანიაურის და მთელი გზაც რა მდგომარეობაშია, თქვენ თვითონ ხედავთ. უკვე წელიწადზე მეტია პატარა ლილოს დასახლებაში სასმელი წყლის პრობლემა მწვავედ დგას. ხშირად წყალი შეიძლება რამდენიმე დღეც არ მოვიდეს, ან თუ მოდის დასალევად უვარგისი. მოსახლეობა წუხს იმაზე, რომ მისი დარდი გუთან მხოლოდ მაშინ მიაქვთ, როცა არჩევნები ახლოვდება. საბოლოოდ კი კვლავ იმედგაცრუებულები რჩებიან. წყლის ნატრასთან ერთად აქ მცხოვრებ ადამიანებს უგზოობაც აწუხებთ. წყლები გზებზე მოდის, საერთოდ გზა აღარ გვაქვს. ანუ მანქანით დავდივარ და ძლივს ამოვდივარ. სამთარში ცოტა თუ ყინვა იყოს, საერთოდ სახლში შეიძლება ვერ მოვიდე და ქუჩაში დავრჩე, იმიტომ რომ გზაზე წყალი მოდის და წყლის გამო გაყინულია. წყალი სურს კდება, ვრეკავთ. ხან მოდიან, ხან არ მოდიან. არ აქვს ნახევარსოფერს წყალი. ძალიან ცუდ დღეში ვართ და გზაც ძალიან ცუდად არის. ავტობუსი ძლივს დადის, ფუჭდება. მივმართეთ მერიასაც. მოგვივიდა პასუხი, რომ უნდა გაკეთდეს წყალი, შემდეგში გზა, მაგრამ გადის თვეები და არავინ არ არის პატრონი. ამ სოფელს არ ყავს პატრონი, არც დეპუტატი და არც გამგებელი. არავინ, მარტო როცა არჩევნების დღე მოდის, დრო მოდის, მაშინ მოდიან, რომ წაიღონ ისინი ხმები. გამგეობის არაერთი დაპირების მიუხედავად წლებია გზისა და წყლის საკითხი დასახლებაში ვერ მოგვარდა. მერია პასუხისმგებლობას სამგორის გამგეობას აკისრებს, გამგეობა კი GVP-ს. წყლის კომპანიაში აცხადებენ, რომ პრობლემა 2023 წლისთვის მოგვარდება. რამოდენიმე წელიწადია მანდ ეს პრობლემა არის, იმიტომ რომ ხელი არის აბსოლუტურად ამობიზირებული. GVP-სთვის არაერთი ხელს გვაქვს მიმართული და ველოდებით, რომ თავი დაადგას და გააკეთოს ეს წყლის მილი, რაც მისი სარეაბილიტაციო აქვს. რაიმე ზომები თუ მიიღეთ GVP-ს? აი, დაკავშირებით GVP-ს ისეთ მიმართოთ, მე როგორი ზომა როგორ უნდა მივიღო, მათ პასუხისმგებლობაა თავიდან ბოლომდე. 2023 წლისთვის პატარა ლილოში სრულად შეიცვლება მაგისტრალური და გამანაწილებელი ქსელები, რაც ჯამში 2.5 კილომეტრზე მეტია. წყალმომარაგების სტაბილურობისთვის აუცილებელია ქსელის სრულად განახლება. დაგეგმილ რეაბილიტაციამდე ქსელის ავარიული დაზიანებისას ტარდება აღდგენითი სამუშაოები და იცვლება ქსელის დაზიანებული მონაკვეთები. ოპოზიციაში არ ესმით, რატომ იხსნის პასუხისმგებლობა სამგორის გამგეობა და თბილისის მერია და რატომ აქვთ პრიორიტეტები არასწორად გადანაწილებული, როცა კონცერტების ჩატარებაში მილიონებს ხარჯავენ. სასიცოცხლო მნიშვნელობის პრობლემების მოგვარებაზე კი თავს არ იწუხებენ. წარმოიდგინეთ, თქვენ სახლში ყავს მეურვე, რომელიც გეუბნება, რომ მისი საქმე არ არის, რომ შენ სახლში იყოს წყალი და მისი საქმე არ არის, რომ შენ სახლში იყოს რავი დაგებული ინფრასტრუქტურა და მაგალითად რავი პარკეტი. თქო და ეს არ არის მისი საქმე. მაგრამ რატოღაც მისი საქმეა უაწყოს კონცერტები და მილიონები დაიხარჯოს წყალი, ხა ისეთი მოცემულობა არის, ამაზე პასუხისმგებლობა დაწყებული, რავი რიგით იქოციდან ყველამ უნდა იყოს. თუმცა თქო შენ გამგებელი ხარ, ადამიანსო წყალი არ აქვს, იმაზე მე რაღა უნდა ვისაუბროთ შუა დედაქალაქში. მრავალგზის შეუსრულებელი დაპირებების შემდეგ ადგილობრივებს არც ახალი დაპირებების ჯერათ. ახლა მათ ზამთრის მოახლოება ადარდებთ, როცა გადაადგილება კიდევ უფრო რთული გახდება.